მოგესალმებით, ბატონებო და ქალბატონებო, მივესალმები ჩვენ სტუმრებს პირველ რიგში ამ კონფერენციის სტუმრებს. მივესალმები და მადლობას უხდი ორგანიზატორებს, ეკონომიკის სამინისტროს, ჟურნალ ეკონომისტს. ეს კონფერენცია უკვე მეორე ტარდება და ამას ჩვენთვის აქვს ძალზე დიდი მნიშვნელობა. ღია რეჟიმში ყველა წარმომადგენელთან, ყველა დაინტერესებულ მხარესთან მქონდეს საშუალება განვიხილოთ ქართული ეკონომიკის გამოწვევები პირველ რიგში და შესაბამისად მათ შორის მიღწევებიც. არა ვარ ჩვენ დაინტერესებული მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მთავრობის მიღწევებზე საუბრის. ჩვენი ინტერესი უფრო არის საქართველოს ბიზნესის მიღწევებზე ვისაუბროთ, რამე თუ ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ჩვენი ეკონომიკის საფუძველი და ხერხემალი არის თავისუფალი ბიზნესი, ძლიერი ქართული ბიზნესი, რომელიც ქმნის სამუშაო ადგილებს. მოგეხსენებათ, ჩვენი ეკონომიკის სისტემური გამოწვევა გახლავთ დამატებითი ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და აქ დაბალანსებული ურთიერთობის დაბალანსებული პოლიტიკის, კერძო სექტორსა და სახელმწიფო ინტერესს შორის სერიოზული შედეგების მიღწევა შეუძლებელია. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ დღეს ასეთი მასშტაბური და გლობალური სათაური გვაქვს ჩვენი კონფერენციის საქართველო და მსოფლიო 2020 ეკონომიკურ ჭრილში ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ განვიხილავთ ჩვენს ქვეყანას საქართველოს ეკონომიკურად როგორც ძლიერ პლატფორმას, რომელიც ემსახურება დიდი ეკონომიკების სერვისებით მომარაგებას. მოგეხსენებათ, რომ საქართველო მიზანმიმართულად ახორციელებს მთელი რიგი თავისუფალ სავაჭრო რეჟიმების ხელშეკრულების გაფორმებას. საქართველო გახლავთ ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც აქვს თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი როგორც ჩინეთთან, ასევე ევროკავშირთან, ჩვენს ყველა მეზობელთან. დღეს ჩვენ უკვე აქტიურ რეჟიმში ვართ მოლაპარაკების და მალე დავასრულებთ ისრაელთან, ასევე ინდოეთთან და ჩვენ გვექნება ძალზე მძლიერი პორტფელი თავისუფალი სავაჭრო რეჟიმების. რატომ? ჩვენ ხო ყველას კარგად გვესმის, რომ საქართველო არის პატარა ბაზარი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვსურს, რომ ქვეყანა გახდეს პირველ რიგში პლატფორმა, ჰაბი დიდ ეკონომიკებს შორის ვაჭრობის, ბიზნეს აქტივობების და ინვესტიციების მომსახურების თვალსაზრისით. სწორედ ამიტომ ვქმნით ჩვენ ამ ძლიერ პაკეტს თავისუფალი სავაჭრო რეჟიმების. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ყველაფერი რაც არის დაკავშირებული ტრანზიტთან, ტრანსპორტთან, ლოგისტიკასთან არის პრიორიტეტი ჩვენი ეკონომიკისთვის. სწორედ ამიტომ საქართველოს მთავრობა პირველ რიგში აკეთებს იმას, რომ ქვეყანაში შეიქმნას განსაკუთრებული ბიზნეს გარემო, განსაკუთრებული ბიზნეს კლიმატი იმისთვის, რომ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ყველა სფეროში, განსაკუთრებით სერვისის სფეროში. სერვისები ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ეკონომიკის მომავალია, ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ამას ჭირდება ბევრი წელი, სერვისებს ჭირდება მაღალი დონის კომპეტენცია, სერვისზე ორიენტირებული ეკონომიკა არის ჩვენი ქვეყნის მომავალი. სწორედ ამიტომ მსგავს კონფერენციებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა იმისთვის, რომ ჩვენ ყველა ერთად ბიზნესმა, საექსპერტო საზოგადოებამ, მთავრობამ სწორედ ვიპოვოთ ქვეყნის როლი გლობალურ კონტექსში და ისევე როგორც რეგიონალურ კონტექსში. ამიტომ მივესალმები ამ კონფერენციას, კიდევ ერთხელ მადლობას უხდი ჩვენს ღვაწლმოსილ სტუმრებს, მივესალმები ბატონ ლეშეკ ბალჩეროვიცს და მინდა გითხრათ, რომ თითოეული საქართველოს მეგობრის მონაწილეობა მსგავს განხილვებში, მსგავს დისკუსიებში ნამდვილად არის ფასდაუდებელი. ჩვენ ხო ყველას კარგად გვესმის, რომ დღეს საქართველო არის ტრანზიტში, სატრანზიტო მდგომარეობაში მყოფი ქვეყანა, რომლის ძირითადი მისწრაფება პოლიტიკური თვალსაზრისით არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ეკონომიკური თვალსაზრისით არის ღია კონკურენტული ბაზარი. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მოგზანებისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ეს კონფერენცია იქნება შედეგიანი, ეფექტური და რა თქმა უნდა კონკრეტული მიზნების მიღწევისთვის გამართული დისკუსიების კარგი მაგალითი. მადლობთ.